ესე იგი BMW xDrive სპორტ რეჟიმით, რასაკვირველია, პანორამა ლუქით, ძალიან კარგ ფორმაში, სულ არ ეტყობა ასაკი. როგორც გითხარით, 2013 წლიანია და განვაბაჟე 2012-ში. სრულიად ახალი, გადასარევი შენარჩუნებული თავისი სილამაზე. აი ხედავთ. დარწმუნებული ვარ, რომ ვისაც ეს მოდელი გხიბლავთ, იქნება თქვენთვის საუკეთესო არჩევანი. სამი რეჟიმი აქვს ამ მოდელს. სპორტი, ეკონომი. სრულიად აი ესეთი სილამაზე. და პანორამა ლუქი უკვე აღნიშნე.